მოგესალმებით, მეგობრებო, მე და ალეკო. მოკლედ, ჩვენი გურამის ბრძოლა არის, ძმაო. ველოდებით, ველოდებით დილიდან. ქართველი ვიკინგის ერთად უკომაგოთ, უგულ შემატკივროთ. ესე იგი, ხა გურამის ბრძოლაზე არიან მერაბი, რომანი, გიგა, ჭიკაძე. თავარია მოიგოს დღეს გურამო. კი, აუ მე ვფიქრობ ალე, რომ დაფინიშება შეძლებს რა. მე არ მიყვარს ხოლმე ესე წინასწარ კომენტარების გაკეთება, იმიტომ რომ ჩხუბია და რა იცი, როდის რა მოხდება. ხო, არა, მაგაში გეთანხმები, მაგრამ მე ყოველთვის თავს ვიკავებ რა. შავი ქამარი არის, ხო? გურამის მოწინააღმდეგე ბრაზილიელი არის. გურამის შავი ქამარი არის. ხო, გურამის შავი ქამარია, კი. ხოდა წეგანაცაც ჩვენის ფოთაშორის. ხო, და გურამის მოწინააღმდეგეს ძირითადად უჭიდაობის ხარჯზე აქვს ბრძოლები მოგებული. ეხლა უნდა ვინერვიულო. ბრენერი გამოსულა უკვე, ხო? არა ჩვენის, გამოსულა. ოლივეირა ყავს კუთხეში. მიდი, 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 მიდი. Let's go! დავაი გურამ! მიდი! მიდი, მიდი გურამ! დავაი! ჩარტე ვიკინგის რეჟიმი. აი ახსენეს ჩვენი ბიჭები. დავაი, დავაი. გურამ, მიდი ძმა! გენაცვალე, წავიდა. წავიდა ბრძოლა. უუ! კარგი ბიჭი. მე მგონია რომ ბრენერი ჭიდაობა შეეცდება ალე რა ყველა ვარიანტში. აუ მე დააფინიშოს გურამ გული მიგზნებს. უუ, კარგი ლოუკი გაუშვა. ოპა, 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 კაი ბიჭი, კაი ბიჭი, კარგად შეატრიალა მიდი. ფთხილად, ფთხილად. აი მასაც გომში უნდა ჩხუბი, ხედავ? არ ცდილობს შე გადაყვანას. აი დაიწყო. ხო, ვიცი რომ ბრენერს სუსტა ჭიდაობა უნდა, მაგრამ ძალიან კარგი თავის დაცვა აქვს გურამს პარტერშიც და უნდა წამოდგეს. აი გიგას ხმამეს მის ჭიგაძეს რომ უნდა ადგეო ეძახი. აი ბიჭი. ოპა, ოპა, ომოპლატას. ომოპლატა თუ გოგოპლატას და მოიწა. არ ვიცი. ხო, ნუ რა თქმა უნდა ბრენერი პარტერში ხო, ფეხს როგორ ეტყობა ზიან. ახი, შე გაუწითლა მინა ფეხი. გაუწითლა კი არა, ნახე, ჩაქცეულა. აი, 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 ბიჭი, აი, მიდი, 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 მიდი. გამოიყენე, გამოიყენე. მე ვიდა კედელი, კედელი გამოიყენე. ფეხებით კარგად აკონტროლებს და ესე იგი, არ გადააყვანინო მეორეში. ხე თავი დაიცვას. არა უშოს, არა უშოს, არა უშოს. შეო, კაი ბიჭი. ეხა დაიცავი. კაია, აა, ადე, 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 ადე. აიგრე, აიგრე, კაი ბიჭი, გურა, მიდი ეხა ჩართე. არ მოუშვა ჩართე, მიდი. კაია, ესე, კაია, კაია. იმოძრავე მეტი. აუ ფეხი რომ დაუმუშავოს, კაია, კაი ბიჭი. მიდი გურამ, გომში, მიდი, იმოძრავე მეტი. კაი ბიჭი. კაი ბიჭი, აი ესე. თითქოს დაიღალა ბრენერი, ხო? აი ბიჭი! დავა, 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 მიდი, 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 მიდი. მიდი გურამ. ფთხილა, ფთხილა. აა, არაუშავს, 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 არაუშავს. უნდა წამოდგე ის. კადექი, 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 კადექი. ესე, აი ესე. აი ბიჭი, აი ეგრე. კარგი ბიჭი ხარ. ეხლა უნდა გაეცალოს, აი ესე, კაი. ეხლა მუხსამზადებს. აი ბიჭი, აი ესე. მეაყოლა, მაგრამ იმანას მოარტყა. აი ბიჭი, მიდი გურამ. აი მუშავე, მე უნდა ემუშავოს დგომში უეჭველით, მე მგონი ცოტა დაიღალა. აი ბიჭი. აუ, აუ. ხილა, ხილა, ხილა. დაუმუშავე, კარგი ბიჭი ხარ. არ შემოატრიალოს თავარია იმან. აი, კარგად აკონტროლებს ახლა თავით. დისკომფორტს უქმნის მაქსიმალურად ნიკავზე და მუხლებითაც კარგად ემუშავება, ხო, ვალე? კეფაში ურტყავს ბრენერი. აი ესე, აი ესე, მუშავს, კარგია. ეხა ერთი ჩაყვანა თეიქდაუნი რო გაუკეთოს, კარგი იქნება. აი ბიჭი, ხუთი! მუხალი მიაყარა. კიდე, კიდე, კიდე. ბიჭი, ბიჭი, ბიჭი. ბიჭი! აა, ბიჭი, ცოტაც. დაფინიში, ბიჭი, რვაცა. ბიჭი, ძმა გას გაფი. აი, კაი, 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 ვсё, და ბიჭი გურა. დაწნარდი, ხა ეხა უნდა დაწნარდეს უკვე. შეკენს რა. აი ესე. აბა რა, ბიჭო, აბა რა, დააფინიშებს, ვიცი ძმაო, დააფინიშე. ეგრე. ბოდიში. აუ, რაი დაყუიაჭა. ჩემი ეს რა იყო ბიჭო? აი ხა მეორე რაუნდი ძმა წავა, ბრენერი სუჭიდაობას დაიწყებს. აი დააკვირდი თუ გინდა, სუჭიდაობაზე გადავა ბრენერი და გურამი მენა ლომი ხა ძმა, გენაცვალე. აი ცოტა დრო რო ქონოდა და დაამთავრებ და უეჭველი რა. აი 1-20 წამი რო ყოფილიყო კიდე. კი, კი. იწყება მეორე რაუნდი. აუ, რა კარგი დაყვი გაუტარა. მუხლიც, ო, მეორე და სამი. კიდე წავიდა. მიდი გურამ. ეხა არაფერი, არაფერი. ძავი მოძრავე კიდეც მოშორდი. მოძრავე. აი! მიდი გურამ. მიდი, მიდი, მიდი ცოტაც. აა! ფთხილად, ფთხილად შეუშვა. ფთხილად. ფთხილად, კაი. წამოუდექი, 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 მიდი. აი ეს ფეხი. კაი ბიჭი, ფეხია და. მიდი!
აუ დაამთავრე. მიდი დააფინიშე, გთხოვ, მიდი ზმობას გაფიცე. ვიდახვე დაბარა, მიდი. დავე, დავე, დავე. გთხილათ ახონ არ შეკრა სამკუთხედზიან რაღაცაზე. ფეხი, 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 ფეხი. აუ რა გასისხლა შეგდები. აი ეგრე. ამოაყენები. გთხილათ გურამ არიჩქარო, ეხა მთავარია. აი ბიჭი ხარ, გენაცვალე, მიდი. ვუსურვებს. აუ რა სკავს ეს ჩემ რას დამსკავს. დგომში, დგომში, დგომში რა, დგომში. ხილათ, ხილათ გურამ. აუ, აუ რა ჩხუბი. აი რა ბრძო. ხილათ გურამ, ხილათ გურამ. აი პოპო მოშორდი, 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 კედელს, კედელს. აი ბიჭი. აი ბიჭი. აი ესე გა, ხილათ. მიდი, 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 წნარა, წნარა თავარია. აი, აი ბიჭი. წამოვდე, წამოვდე, ფრთხილა თავი გაეცარი, აი ეს. აი, ეს გამო, აუ, რა გეშია, ბრენერი. აუ, ეს ამტკინეული იქნება. აი, ბიჭი, მიდი გურამ, აუ, ერთი აი გაუყოლოს. ოპა, აი, ერთი ჰუკი უნდა კიდე რა და იმენა დასვავს ეგრევე. კიდე იდაყვით. იდაყვით, გენაცვალე. გურამ სულ იმ ბრენერის სისხლი აქვს. მიდი, მიდი, მიდი გურამ, მიდი რა, მიდი. აი, ბიჭი, ფრთხილა გურამ. მიდი, მიდი, მიდი. თავი ახლა არ დაიღალოს გურამიც. ფრთხილა, ფრთხილა, ფრთხილა. გადი, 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 გორძე, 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 გადი. არ გაუჩერდი, არ გაუჩერდი კედელთან რა. ფრთხილად გურამ, აუ, ძალიან ისე იღებს, უნდა იმოძრაოს რა. არ გვინდა დარტყმების მიღება, გაეცალე გურა. მიდი, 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 ერთი აფეთქება უნდა. ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად უნდა და დაუჭიროს ახლა ტაიმინგი უნდა სწორი და დასვას. ფრთხილად გურამ, კაი ბიჭი ხარ, აი ესე უნდა იმუშაოს, უნდა იმოძრაოს. იმუშავე ღვიძლი, დაღლილია, ორივე დაიღალა. ხო, ორივე დაიღალა და მე მგონი ორივე რაუნდი ჩვენია ჯერჯერობით ალე, ხო? რა მე მგონია რომ ჩვენია. ფეხი გააცალა იმენა რა. ფრთხილად, ფრთხილად დაიღალა მე მგონი გურა. ფრთხილდაპირი მარჯვენა. ეხლა თავარი ამან არ გადაიყვანოს რა. აი ესე შემოიტრიალა, აი ბიჭი დაიდაყვი. მართლა ვიკინგია, ნახე რა დღეში ჩააგდო ტიპი. აი ბიჭი. აი ესე, აი ბიჭი, კაი დარტყევი, მიდი. აგძელე. აი ესე, კაია. აგძელე. კაია, კაია. კაი ბიჭი. შვენიერ. ფრთხილად, ფრთხილად. აი ესა თავი, ფრთხილად, თავი, თავი, თავი. ფრთხილად. იმუშავე, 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 იმუშავე გურამ. მიდი, მიდი გურამ, იმუშავე, იმუშავე ძმაო რა. 10 წამი, 10 წამი, მიდი, მიდი, მიდი წამოი რა, 10 წამი. ჩვენია ეს რაუნდი ჩვენია ძმაო. ვახ, მაგარი რთული რაუნდი. ჰუ, რა გასისხლა. იდაყვები მაგრად ურტყა ძმაო. აუ, როგორ მინდოდა რომ დაეფინიშებინა, მაგრამ თავარია ორივე რაუნდი მოგვაქვს რა. აი რა, ერთი 15-23 რო ქონოდა უჭული და დააფინიშებდა. ეხლა ცოტა დაიღალა ორივე მებრძოლი. ბრენერს მე მგონი არ ეყოფა ძალა რომ ჭიდაობა დაუწყოს გურამს რა. ხო, დგომში ეს თუ გადაუყრეს ჩემი. ხო. აი რა, მე ფიქრობ გურამს ეხლა ერთი მაგარი აფეთქება უნდა იმენა ესეთი კაი კომბინაციით და უეჭველი დასვას. აი უეჭველი. გურამს რა მაგარი დგომი აქვს აი სტრაიკინგში რა ძალიან. ძალიან მაგარი. ან ცოტა მეტი უნდა იმოძრაოს, დარტყმები გადაუყაროს. ჭიდაობისგან გაიცალოს. ამას თმები ქერა ქონდა და წითლა შეუღება გურა. ანუ ვიკინგის ხელი დატოვა რეალურად. ო რა. უფ. აუ რა გადაუხსნა. მიდი გურო. მიდი ბოლო რაუნდი გენაცვალე, აბარა პატივის. მიდი, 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 მიდი. აი ეს, აი ეს. აი ბიჭი ხარ. აი ბიჭი ხარ. აი არის ჩარო მოძრავე, კარგი ბიჭი ხარ. მოძრავე. ესეა გურამი რაღაც ის. მე მგონი გაიხსნა. მე მგონი გაიხსნა. აი ჩემი აზრით მომენტს დაუჭერს გურამი და აი ეგრევე მეაყრის კომბინაციას. მიდი, მიდი გურა, მიდი, აი ეს, აი ეს, აი ეს. ფრთხილად, ძალიან ცოტაა და რა ფეხი. გაიცალი, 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 არ დაუდე, გაიცალი. კარგად იცავს, კარგად. გაიცალი, აი ბიჭი, გაიცალი, იმოძრავე. აი ეს, კარგად გაიცა სერიოზულად. ვერ მოარტყა ისეთი, ვერაფერი არ შეუშოს. არ ჩააყვანინო თავი. მერაბის და გიგას და რომანის ხმამესმის. არ ჩააყვანინო, კარგ დაიცავთ ხო? მიდი. ხო, ნუ ძალიან ისეთი ორი რაუნდი იყო, რა, ბუნებრივიც არა, იღლებოდნენ და როგორი ზიანი აქვს. კარგი ბიჭი, აი ეს. კაია, კაია, გაეცა. კარგი ბიჭი, აი ეს. ოპა, კიდე გაუტარა. ფინიში გვინდა. მიდი, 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 მიდი. აი ხლა, აი ხლა. სხვათა იდაყოს რა მაგრა იქ. ხო. ფეხი, ფეხი, ხელი, ხელი, უპასუხი, უპასუხი, ნუ უდგახარ, ნუ უდგახარ. ნუდგასუხი, მოძასუხი. აი ესე, გაკრა, გაკრა, ყბაზე გაკრა მე მგონი, ხო? კი, ერთი კარგი შეტევა უნდა რა. ნუ ტაიმინგის კაია, შეგეძლო. აი და ბუხლი. გაამეორა. აი ესე იდაყვი. მიდი, მიდი, მიდი. მიდი გურამ, ეხა არ გაჩერდი. ჰუ. დაიღალნე რა. მიდი, მიდი, აი ფეხი. აი ჰაიკი. კიდე იგივე. გადაიყვან ერთ წაქსი ეხა. აი ესე კაი. აა, არაუშავს, არაუშავს კაია. არაუშავს ბუხლი. კაია, კიდე იდაყვი მარჯვენა. აი ბიჭი, ფრთხილად, ფრთხილად გურამს, ფრთხილად იმოძრა. ცოტა, ცოტა, ორი წუთი გურა, მიდი, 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 მიდი. უნდა წამოიღო ბოლო რაუნდიც. აი ეს, აი ეს, აი ეს, აი. ოპა. ფრთხილად, ფრთხილად. ჩემი.
აუ როგ აუ იმენა რა ბიჭო რა შემთხვევით ბიჭო აუ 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 ბიჭო რა ხელში მოხვდა თითქოს ხო ამ ადგილში რა ეს ნახე აუ იმენა არტერიაში მოარტყა უეჭველი და ნახე ხელები როგორ ჩამოეწია ეგრევე აუ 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 რა ბრძოლა ბიჭო ანუ ესეთი რაღაცებიც ხდება მეგობრებო რეალურად გავარნა ქვია მას იმიტომ რომ დგომში ყველანაირად გურამი ჩაგრავდა და პარტერშიც აი რას დაამს გავს ადღეში ჩააგდო ადამიანი რა ვიცი ჩემ ყველაზე მეტად ეხლა დაჭირდება გურამს გამხნევება იმიტომ რომ რეალურად ეს ბრძოლა მოგებული იყო აი როგორ ჩვენ თქვი ამ ვიდეოს დასაწყისში რომ ბრძოლა არის და არაფერი არ არის გამორიცხული ყველაფერი ხდება რა მაგრამ ნუ რას ვიზამთ რა ბრძოლა არის და აუ არა და ნახე რას დაუმსგავს ასახე ბიჭო ძალიან ცუდად ნახე რა აი ამ ადგილას გავარდა ნახე რა ნახე რა ნახე და ხელები აი როგორ ჩამოიწია ნიშნა კიდევაც რო აუ ხელი როგორ ჩამოიწია ნახე გურა მაგარი ბიჭი ხარ გურამს მართვის რა გიყვარ ხარ მაგრას და ის არაფერი არ არის ძმაო უფრო ძლიერი დაბრუნდები დარწმუნებული ვარ და ეჭვი არ მეპარება მაგაში რა. მეგობრებო აუცილებლად გავამხნევთ გურამი მის სოციალურ ქსელებში მაქსიმალურად ეხლა გვერდში დაუდგეთ. რთული მომენტი არის ნამდვილად რა, მოგებული ბრძოლა იყო და ერთმა გავარნულმა დარტყმამ სრულიად შეცვალა რა ამ ბრძოლის ბედი. არა უშავს, ყველაფერი ხდება რა, რაც არ კლავს გვაძლიერებს. ასე რომ წარმატებები ჩვენს გურამს, ჩვენ კი დროებით დაგემშვიდობებით. აბა ჰე. კარგად.